გამარჯობათ ხალხო, მე ჯეისონ სტეთემი და ბოლნისელი კაზანჯა ვართ. ესე იგი. რა რა. უბრალოდ რა ხდება ეხლა რა? გვაქვს 1024 კოინი. თქვენ გადაიყვანეთ ვალუტაში. მოკლედ. დღეს თუ ვერ მოვუგეთ skin clubs, ესე იგი ჩვენ ვართ თოკა აირჩევს რა. თოკა. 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 ფიარ ირჩევს გასი. დუმილს იღენებს. მაგრა კიდია ძმა ცხოვრება. კაზანჩი. თქვი აბა. რომელი იყო? რა ჩავსხნათ? მიზის მეიჟორიდან, აგრას გიყურებს ფეივორიტებიდან და ეგრევე შეხს. მეც ეს მინდოდა. რამდენი? ორი რა, ჩემი და შენ ხარ. ორი დავაი. ორი მინდოდა. თოკა გავიდა? აქ ისო. არა. და რატო არ ბაზრობ? ბიჭო, ხო იცი თამაში? აა, ბოდიში. ფულ კონტროლი აქვს. მოდი ესეც გავხსნათ ერთი ცალი. ერთი კაი გასროლა გვინდა, რომ კაი ბეთლი შევქმნათ რა. იმენა ხოშ გეკავა. მედი რა გთხოვ. ვა, ის გლობუსი ხო? სტარტრეკია პროსტო. ნორმალია. კაი, მოიცადე ბიჭო, ეს ქულა გვაქვს ბევრი კაზანჯი და მოდი გადავცვალოთ ბარემ. რა სიტყვი? ბევრი კი არა, ხრეში ვიდრე. მოიცადე 2500 ქულად მოგდის 158 დოლარი. რა. და 2600-ად 160. მეტი მოგდის ხო? დავაი. ხო ია. მოდი 1 2 და 3 კაზანჩი. ბედი თუა? კი, დავაი. ხო ეგრე ჯავია, ბედი თუა? რატომ არ გადავდივარ? აა, გადავედი. ეგა. 70 დოლარი ჟეს თითო ყუთი რა, მოიცადეთ. ექსკლუზივი ერთი და ხო. ვა, გლუპი ეს. არა, ეს ხო ის არ არის ფეიდი. აა. დიდავად. საგამადო პლერი. აი. ფაზაურიჩ. კაზანჩი. დავაი. შენ ჯერი. ქულა გვაქვს 193. აი, ეგ მოგივა ბევრი. რა ბევრი შეჭ. რა 193 გვაქვს, ხო, 65 მილიონი. მიდი აბა. ეხა შენ. აი, კაი, კაი. ეს ახალი кейსებია ხო? ზემოთაც რაღაც ახალი кейსებია. აი 50-იანი გახსენე აბა. დავაი ორი. Main stage. ო, ამაში კაზანჯ რა სკელეტონი დევს. შეხედე შენ ამას უყურებ ას. აი მოდი აბა კიდე ორი გავხსნე. საბ სტიკერები დევს დიდ მაღალ პროცენტებში რა. ო ეს, მე მგონი პერსონაჟი კაია. კაი, ესე. ხო, ბეთლი ხო არ გავაკეთოთ? 600-იანი. შეგიძლია. 500 გააქვს რო რამე. დავაი. აპგრეიდებისთვის. კაი, რითი დავიწყოთ? სკ პრო ჩასვი რა, მე მგონი ყველაზე ნორმალური ეგაა დასაწყებად. 3. მეიჟორი 2. მელსტორმი 1. და რა შეიძლება? რას მთავაზობ? დოპლერი კაია მომწონს ეს. დაგვრჩა 230. შეგვიძლია ჩავსვათ. სად ნახო პროსტა ეგ? რას უქვემო, სადაც ქვემოთ იქნება. ჯუჯუცუ არ ქვია ესე. აუ აღარ ქვია. მაგას რა ქვია? მაქს 52. 40 და რაღაც ღირს. ნახავ ახლა ზუსტად რა ქვია. ჩავძებნი უცებ სანამ შენ იპოვი. The Honored One ქვია. The Honored. აი. დავაი. დავაი, let's go. ანუ ეს შუაში რო 3 შვიდიანი დაჯდა აქ, ნუ ხო ხვდებით? ნიშანია. კაი, ესე იგი, შენი მოვდი კი არა, სადაა კაცო, ექსკლუზივ დროპი. ვსო, ხო არ უნდა მოვნიშნოთ რამე სხვა. არაფერი. ეგ არის. შეგვიძლია ხალხო რომ გავწეწოთ. მიდი და. ხოდით ეგრევე. ეგრევე რა. ვაგზნობინოთ. ო, დანადა. მიდი აი აქ კაი რამე. აი 140 დოლარი. აა მიდი რა ეგ ექსელზე მაგვეცი ხ, გვჭირდება. ძალიან გვჭირდება, მიდი. გლოკი როგორ აი აქ ძალიან ძვირი ღირდა. მოდი ბიჭო. ჯუჯუცუ იკაცე ეხა რამე. მიდი. ოიმე. მიდი ბოლო. ეს წყვეტს. აქ უნდა ქნა. ეს რაღაც დედას გეფისები, მე მგონი მოვუგეთ. ბიჭო, აი იმ გლოკმა თუ არ გადაწვანა. არა, ვერ გადაწვანიდა. მოვუგეთ. მოიგე. კაი. უფ, კაი 1020. ეს გავყიდოთ და დავაი თავიდან კაზანში. ათასიანი? ხო. კაი, ოღონდ სხვა კეისები, მოდი. ეს ჯუჯუცუ არ გაამართლა ეხლა საშინელება. კაი, მოდი ეს სამი ცალე შევაგდოთ. კაზან რას შემთავაზებ? ბიჭო, ერთი ლეიდი ლაკი შეგვიძლია ჩავამატოთ. ერთი ეს ჩავდოთ. ლეიდი ლაკი ერთი ეს ჩავდოთ. ლეიდი ლაკი სადაა შეჩემზე ის მეიჯორი ჩავდოთ უეჭვალე. მგონი ქვემოთაა. ერთი დანის კეისი შეგიძლია შეაგდო. აჰა, ლეიდი ლაკიც. დანის კეისი რომელი შეჩემ? ნაიფ მიატანა. აი, ას ქვემოთ აი ეგ ასილოს. ხო, ეგ დანის თუ არა? რომი დანისაა? მოიცა გადავხედო სხვა დანები ხონდას. ხო, მარტო დანები დევს უნდა. შეგიძლია. იქნებ კაი დანა და ეგ არის რა. და შეგაუში. აი, ზუსტად. დავაი. რო? რო? ფული ხო არაა ზედმეტი ბექ. რამეს ხო არა? როგორ? რა ღირს ფეთლი მთლიანად? საზელია. 1054, 1055. ხო დააჭირე. აა ფასები შეიცვალაო. აა. აი უფ, მთელი ისა მოგიშალა ამ ჩემი. აი არა უშავს ეს მქონდა სამი. ამ წამში შეიცვალა შენ რო გააკეთე. ხო, ცოტში. ეს მქონდა ერთი. ეს მქონდა ერთი. მერე ჩავწერე აქ ეს მქონდა ერთი. აქ ჩავწერე მერე ლეიდი, მერე აქედან გამოვედი, მერე ჩამოწერე შენ ნაიფი და ჩავსვი ეს სამი ცალი და ოთხი ცალი უფრო სწორი და ეს ჩავსვი ერთი. ეგ არის. ანუ რითი შეიცვალა შეხედე. რაღაც ცენტით შეიცვალა. დავაი. ვახ! აუ, ორი იქითაც და აქითაც კაი ძვირი ღირდა. აუ, ეს თუ გაუვარდა ამ кейს მაგარი кейსი. მიდი რა. არა. სულ ამას ეგრევ სავარაუდოდ. ყველაზე დიდი პროცენტი მაგას ექნება. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე რა მაგარი. აქ კაი უნდა დააგდოს. ოპა, კაია. არა უშავს. არა უშავს. კარგია. ო, კაია, მაგრამ ეს 80 დოლარი ღირს. ძალიან იაფი. მოდი ბიჭო, კარგი ხარ. კარგია, კარგია. იაფია, არა რა. მიდი ახლა, გაგვიმართლა. კარამბიტი ერთი. ჟანგიანიდანები და აი ესე მე მგონი 1000-აც ვერ ამოიღებს ვერც ერთ. მიდი ბიჭო. მე მგონი ვასწრებ. მაგებით მოიგე, მაგრამ ანუ რამდენს გაიტანე ეგაა ეხლა. არა. ვახ, ჩემი მეღადავები. ვაიმე. 14 დოლარით გაგვასწრა. გატეხა. აი არა უშავს. ჩვენი ბედი არის დამოკიდებული კაზანჯე ხა ამაზე. მოდი, აი ესე ვქნათ კაზანჯი და შენ რასაც მეტყვი 2x-ზე იმენა საით, როგორ, რანაირად. ოდნავ შემოწიე ეგ. კიდე. აი ესე რო გაუშვა. რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ. ეგა დავარდა. არა ბიჭო. ხო? არა, იქ ვარდებოდა. აუათ რა. ამის დეი დავატირე, არ იყო ჩვენი ბედი ხალხო, თორე მოვიგებდით რა. აღწერაში იქნება ის, რასაც ეძებთ, ვისაც გაინტერესებთ და ნარჩენს კიდე შემდეგ ვიდეოებში ნახავთ უკეთეს და უკეთეს რაღაცეებს რა. რამეს მოვიფიქრებთ ცოტა უფრო მეტად სახალისო რო იყოს და გასართობი. თქვენ შემოგთავაზეთ კომენტარებში რა შეიძლება გავაკეთოთ. დროებით.